გამარჯობა. ამინდებით თქვენ შეამჩნევდით, რომ ზაფხულის მწველი დღეები უკვე ახლოსაა. შესაბამისად, სიცხეს მომზადებულები უნდა დავხვდეთ. ეს ვიდეო ზუსტად მათთვისაა, ვისაც ამ სიცხისა და უღარიობისთვის თავის არიდება უნდა. ალტაში კონდიციონერების მრავალფეროვანი არჩევანია. იმისთვის, რომ სწორი მოდელი შეარჩიოთ, პირველ რიგში რამდენიმე ისეთი ფაქტორი უნდა გაითვალისწინოთ, როგორიცაა ოთახის ფართობი, წერის სიმაღლე, რომელ სართულზეა ჩვენი საცხოვრებელი ბინა, რომელი მხრიდან უდგება ოთახს მზე, სახლის მაცხოვრებლებისა და ტექნიკის რაოდენობა ოთახში. ამ ყველაფრის მიხედვით უნდა განისაზღვროს, რამდენად ძლიერი კონდიციონერი გჭირდებათ. მეტი ინფორმაციისთვის ჯობს ადგილზე მოხვიდეთ, კვალიფიციური კონსულტაცია მიიღოთ ჩვენი გუნდისგან და ერთად ნახოთ, როგორი ტიპის კონდიციონერია თქვენი სახლისთვის საჭირო. დავიწყოთ სპლიტ სისტემის განმარტებით. სპლიტ სისტემისაა ყველა კონდიციონერი, რომელიც მონტაჟდება კედელზე. ანუ შედგება გარე და ერთიან რამდენიმე შიდა ბლოკისგან. ასევე არის დასადგამი ტიპის კონდიციონერი, თუმცა მასაც აუცილებლად ჭირდება კედელთან დამონტაჟება, რომ გამავალი მილი გარეთ იყოს მოქცეული. არჩევნის გაკეთება მოგიწევთ ინვერტორულ და ეგრეთ წოდებულ on-off ტიპის კონდიციონერებს შორის. ერთადერთი რითიც on-off-ისკენ შეიძლება გაგიზრდეთ თვალი, მისი შედარებით ხელმისაწვდომი ფასია, თუმცა ის მეტად ხმაურიანია და ინვერტორულთან შედარებით ნაკლებად ენერგოეფექტურია. ასევე ინვერტორულ კონდიციონერებს აქვს გათბობის რეჟიმიც, რომელსაც ზამთრის სიცივეების დროს გამოიყენებთ. მოკლედ რომ გითხრათ, ამ ტიპის კონდიციონერი თვის ბოლოს ნაკლებ დენსაც მოიხმარს და თვის განმავლობაში მეტადაც გასიამოვნებს. თუ ესაა ის, რაც უნდა გაითვალისწინოთ კონდიციონერებზე. არც ისეთი თავის ტკივილი ყოფილი არა? ახლა კი გადავიდეთ კონკრეტულ ბრენდებზე და მათ შორის არჩევანზე, რომელიც ალტაში საკმაოდ მრავალფეროვანია. დღევანდელ ეპიზოდში გაგაცნობთ Panasonic-ის, Samsung-ის, LG-ის, TCL-ის და MIDI-ის კონდიციონერებს. დავიწყოთ Panasonic-ით. ეს იაპონური ბრენდია, რომელიც მრავალი წელია სანდო და ხარისხიან საყოფაცხოვრებო ტექნიკას აწარმოებს. ის გამოც მომხმარებლების ერთ-ერთი ფავორიტია. ციფრული ინვენტორული ძრავის მეშვეობით მას აქვს მაქსიმალური სიმძლავრე და მოიხმარს ნაკლებ ელექტროენერგიას. კონდიციონერები, რომლებსაც ერთი აგრეგატი აქვთ, გათვლილია 25-დან 80 კვადრატულ მეტრზე. თუმცა ამავე ბრენდს აქვს მულტისპლიტ სისტემის მოდელები, რომლებიც შესაბამისად მეტ ფართობსაც უმკლავდება. ასე რომ Panasonic-ი ნებისმიერი ზომისა და ფორმის სახლს მოერგება. ამ კონდიციონერებს Aerowing სისტემა აქვს, რაც ნიშნავს, რომ მასში ჰაერის ნაკადი მოძრაობს ჯერ ჭერისკენ და შემდეგ ქვევით, რაც ორ პირისგან გიცავთ. Panasonic-ი კომპრესორებს, ანუ აირების შემკუმშავ მექანიზმებს იაპონიაში აწარმოებს და იგი ერთადერთი პრემიუმ კლასის ბრენდია, რომელიც ნანოიჯი ტექნოლოგიითა აღჭურული. ამის საშუალებით კონდიციონერები ჰაერში სუფთა ნაწილაკებს სუშვებს, რითიც გვიცავს ბაქტერიებისგან, ვირუსებისა და ალერგიებისგან. ამ ბრენდის კონდიციონერს აქვს ასევე ეკონავი ტექნოლოგია, რისი საშუალებითაც განსაზღვრავს თქვენს მდებარეობას, მოძრაობას და მზის სინათლეს. ეს არეგულირებს მის მუშაობას და სიმძლავრეს იმისთვის, რომ მაქსიმალური ეფექტისთვის მინიმალური ენერგია გამოიყენოს. რაღა თქმა უნდა, შეგიძლიათ აირჩიოთ სასურველი ტემპერატურა და ნაკადი სიმძლავრე. გადავიდეთ ყველასთვის ცნობილ კორეულ ბრენდ Samsung-ზე. Samsung-ი თავის ყველა ინვენტორულ ზრავზე 10 წლიან გარანტიას იძლევა. მისი ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა კი ზუსტი ტემპერატურის მიღება და მისი რეგულირება. მოდით ახლა wind freeze, ანუ ქარისგან თავისუფალს ავხსნით. ეს ტექნოლოგია შექმნილია მათთვის, ვინც ძლიერი ჰაერის ნაკადის მიმართ მგრძნობიარია. შესაბამისად, მისი კორპუსის ზედაპირზე პატარა ნახურეტებია გაკეთებული, რაც ხელს უწყობს ჰაერის თანაბარ გადაადგილებას, უხმაუროდ და ენერგოეფექტურად. ვისაუბროთ კიდევ ერთ-ერთ კორეულ ბრენდ LG-ზე. LG-ც თავის ზრავებზე 10 წლიან გარანტიას იძლევა. ეს კონდიციონერები შემუშავებულია LG-ს საფირმო Dual Inventor ტექნოლოგიით. ახლა კი გადავიდეთ ასევე ერთ-ერთ გამორჩეულ აზიურ ბრენდზე TCL-ზე. ამ ბრენდის მოდელების ნაწილიც ინვერტორული კომპრესორით არის აღჭურვილი. მათ აქვთ ავტომატური რეჟიმი, ტაიმერი და თვითდიაგნოსტიკის სისტემა. უნდა აღვნიშნოთ, რომ ასეთი მაღალი ხარისხის მიუხედავად TCL-ს საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასი აქვს. ასევე ახლახანს დაგვემატა TCL-ის ახალი მოდელები Wi-Fi ფუნქციით. მათთვის კი, ვინც სპლიტ სისტემას ვერ იყენებს, ბრენდს დასადგამი მოდელები აქვს, უაგრეგატო, გარეთ გამავალი მილით. ამ კონდიციონერებს გაგრილების გარდა გათბობის რეჟიმიც აქვს, არეგულირებს ტენიანობას და მათი გადაადგილება ნებისმიერ ადგილას არის შესაძლებელი. ახლა კი გადავიდეთ ბოლო ასევე ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ბრენდ MIDI-ას. MIDI-ა გამოირჩევა ფილტრაციის სისტემითა და იონიზაციის ფუნქციით. ინვერტორული ძრავის ენერგოეფექტურობის მაღალი დონის, ტემპერატურის ფართო დიაპაზონის მუშაობის უნარის და გაყინვის საწინააღმდეგო ფუნქციის გამო ამ ბრენდის კონდიციონერები ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადია. მოდელები ძალიან მარტივად სამართავია, რადგან დისტანციური პულტის გარდა მისი მართვა ონლაინ შეგიძლიათ, რაც მისი Wi-Fi მოდულის დამსახურება. იმედია, დღევანდელმა ვიდეომ არჩევნის გაკეთება გაგიმარტივად, ხოლო შერჩეული კონდიციონერის დამონტაჟებაში კი ალტა სპეციალისტები დაგეხმარებიან. დეტალური ინფორმაციის და ფასების გასაგებად ეწვიოთ ვიდეოს საღწერაში მოცემულ გმულს. მე კი ამით დროებით დაგემშვიდობებით.
დაგვიწერეთ კომენტარებში, რომელი ტექნიკა გაინტერესებთ და როგორ დაგეხმარათ ჩვენი რჩევები. ნახვამდის.